ჩვენთან ერთად დაუბრუნდი გადაცემაში და ლია უკლება დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი, მხატვარი და ჩემი მეგობარი. ლია, მოგესალმები და მოგესალმები. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრე. მოდი, სანამ გადავალთ საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე და აქტუალურ თემებზე შენ შემოქმედებაში, მოდი გითხარი ჯერ როგორი განწყობა გაქვს. ძალიან სამუშაო განწყობა მაქვს. აქედან თან გადაცემიდან საფხული დასრულდა, უცებ ძალიან ბევრი საქმე გამიჩნდა და შესაბამისად ვარ ძალიან ენერგიულად აქედანაც საქმეებს ვიბრძვი. ძალიან მიხარია. და მოდი, რახან დასაქმებული და ეს საქმეები ახსენე, გავიხსენოთ შენი ბოლო პროექტი, ერთ-ერთი პრინციპში, რომელზე სასაუბროთაც დღეს მოგიწვია. იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე ისეთი ბოლო ეტაპი ამ ეტაპზე შენ შემოქმედებაში ეს პროექტი იყო, ქალი საჯარო სივრცეში, ასე ერქვა ამ პროექტს, რომელიც ამერიკის საელჩომ დააფინანსა. ჩვენ ეთერს გარეთ ვსაუბრობდით ამ პროექტზე. როგორც ვთქვი, ხონში და სამტრედიაში. კი, ხონში და სამტრედიაში გავაკეთე კეთლის მხატვრობა, ეგრეთ წოდებული street art-ი ქალთა უფლებების თემებზე. ანუ დააფინანსა ამერიკის საელჩომ, ხო? თუ შეგიძლია გვითხრა ამ ნამუშევრებზე, მეთან ოპერატორსაც ვთხოვ, რომ ჩვენს მაყურებელს მიეცეს საშუალება ამ ნამუშევრების ნახვის. რა დახატე, ანუ და რატომ გადაწყვიტე ამ ფორმით, ესე ვთქვათ. სანამ ამერიკის საელჩოს ეს პროექტი მექნებოდა, მანამდე მქონდა კიდევ ერთი პროექტი ზუსტად იგივე ფორმატის, როცა ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკოთ, ალბათ რა ვიცი თუ კიდრო იქნება. ანუ გავაკეთე street art-ი ქუთაისში და წყალტუბოში ქალთა უფლებების თემებზე მაშინაც. შემდეგ უკვე ამერიკის საელჩომ თვითონ შემოთავაზა ამ პროექტის დაფინანსება, კულტურის ატაშე შემხვდა და მითხრა, რომ თუ კი სურვილი გექნება, ჩვენ სიამოვნებით თვითანამშრომლებს ჩვენთანო და რა თქმა უნდა მქონდა სურვილი. ამის შემდეგ დავიწყე მუშაობა ორ ქალაქში, იმერეთის, ეს იყო ხონი და სამტრედია, და ორივე ქალაქში ქალთა უფლებების თემებზე გავაკეთე ნამუშევრები. რაც შეეხება ხონის ნამუშევრებს, ეს სამტრედიის ნამუშევრებია. ეს მუშაობის პროცესია, როგორც კი, მუშაობის პროცესია და ნამუშევარი მიეძღვნა ადრეულ ქორწინებას. ანუ როგორი რთულია ადრეულ ასაკში დაქორწინება და როგორ ბეწვის ხიდზე უწევს გასვლა ახალგაზრდა გოგონას, რომელსაც აქვს შანსი გადარჩეს, მაგრამ უფრო დიდი შანსი აქვს დაიღუპოს და ჩავარდეს იმ უკიდურესად ცუდ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ადრეულ ქორწინებაში მყოფი გოგონები ვარდებიან ჩვენს ქვეყანაში. ძალიან მწვავე პრობლემა. ძალიან მწვავე პრობლემა ნამდვილად და აი ამ თემაზე ძალიან ისეთი მთელი სულით და გულით ვიმუშავე, იმიტომ რომ მართლა მეხება თემა და მართლა მაწუხებს ეს თემები, მართლა მტკივნეულია ჩემთვის. სხვანაირად ვერც ვიმუშავებდი, ალბათ ვერც დავხატე. რა შეიძლება ხონის ნამუშევარს, ხო, ხონში ავიღე ანბანი, ისა რა ქვია, ხსმენა დაქვეითებულების ანბანი, ჟესტიკულაციის ენა და ჟესტიკულაციის ენით სამი ქალი ამბობს, რომ შეწდეს მათი ჩაგვრა. ეს იმიჯი, ასე ვთქვათ, იმიტომ გამოვიყენე, რომ აი ამ ნამუშევარზე ლაპარაკი, ქალის პრობლემა თითქმის დაუნახავია ჩვენს ქვეყანაში. აი რომ მუშავდი, მაშინაც ხალხი მეუბნებოდა, სათხედავ შენ დაჩაგრულ ქალებს. იცი რა, თვითონ ქალებიც კი მეუბნებიან, რომ სათხედავ დაჩაგრულ ქალებს. ყველაზე მთავარი, თვითონ ქალები დუმან. თვითონ ქალები დუმან ამაზე და ეს უენობა და უხმობა გადავწყვიტე პირდაპირ, ანუ მეტაფორულად თუ პირდაპირი გაგებით გადმომეტანა ნამუშევარში და მერე იქ ძალიან პატარა ასოებით მივაწერე ქართულად და ინგლისურად განმარტება, თუ რას ნიშნავს ეს ჟესტების ჩვენ გვითხარი, რა სიმბოლოებს გამოხატავდა. შეწყდეს ჩაგვრა. აი ეს სამი ქალი ამბობს, შეწყდეს ჩაგვრა, ანუ თავისი ჟესტების ენით. Ну ეს ანბანი შევისწავლე, გადავხედე ილიას უნივერსიტეტის საიტზე, იდო იქ, ეს იმიჯებიც პრაქტიკულად იქედან ამაქვს წამოღებული, ანუ ეს გოგონები როგორი იმიჯებიც იქ იყო, უბრალოდ ფერი მივეცი და ნუ მოკლედ ეს იყო ამ ნამუშევრის კონცეფტი და ეს იყო სულ რაც ხონში და სამტრედიაში. რაც შეეხება მუშაობის პროცესს, ძალიან საინტერესო და ძალიან მტკივნეულია რეგიონებში მუშაობა, ძალიან მტკივნეული.
იქ მე სამ ტრედიაში გავიცანი რამდენიმე გოგონა, რომლებსაც ჯერ კიდევ არასრულ წლოვნებს, უკვე ორ-ორი შვილი ყავდათ და აბსოლუტურად არ ქონდათ გაცნობიერებული, თუ რამძიმე მდგომარეობაში იმყოფებდნენ, აი თვითონაც კი არ ქონდათ გაცნობიერებული, რამძიმე მდგომარეობაში იმყოფებდნენ. იქ მე ეზოში ვმუშაობდი და ვნახე, როგორ აბულინგებდნენ პატარა ბიჭს, რომელსაც აი ამ გოგონას ბავშვს, რომელსაც გრძელი თმები ჰქონდა და მეზობლის ქალები როგორ აბულინგებდნენ და ეძახოდნენ, რომ შენ არ ხარ ბიჭი, შენ გოგო ხარ და თავიდანვე აი ბავშვს, პატარა 4-5 წლის ბავშვს უკვე სტერეოტიპებით უჭედავდნენ გონებას, რომ მას რახან გრძელი თმა აქვს, ესე იგი ბიჭი არ არის და განსხვავებულია და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა, იცით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პროექტი უნდა გავიდეს რეგიონებში. იმიტომ რომ კი ჩვენ ქუთაისში ხედავთ პრობლემებს, მაგრამ ჩვენ რასაც ხედავთ გარეთ უფრო, აი ძირითადად დიდი ქალაქების გარეთ, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული სამყარო, აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომები არის საზოგადოების მხრიდან და ზოგადად აი ამ ეს გარემო არის სრულიად განსხვავებული. მე იმას ვერ ვიტყვი ახლა, მე ვიმეზე მეტი ვიცი და ასე შემდეგ, მაგრამ იმ წრეში, იმ სამეგობროში თუ იმ წრეში, სადაც მე ურთიერთობა მიწევს, სულ სხვა სიტუაციაა. ჩვენ რაღაცნაირად თითქოს ვიკეტებით ხოლმე ამ სივრცეში და გონია, რომ რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ის ხდება ქვეყანაშიც, მაგრამ სინამდვილეში რა თქმა უნდა ასე არ არის და არსებობს ძალიან ბევრი რეალობა, რომელსაც ჩვენ ვერ ვეხებით. ეს მე ვლაპარაკობ ქალაქებზე და ახლა თქვენ ნახეთ რა მდგომარეობა არის სოფლებში. ალბათ კიდე უფრო განსხვავებული და კიდე უფრო გაცილებით მძიმე. თანაც ალბათ, არ ვიცი, ხა მე არ მინახავს ამის რაღაც სია და ასე ვთქვათ, დაზუსტებით ვერ ვიტყვი, მაგრამ სავარაუდოდ ესეთ რეგიონებში უფრო მეტია ადრეული ქორწინების, ესე ვთქვათ, ვიღაცის ცხოვრებაში ჩარევის, უხეშად ჩარევის ფაქტები და საინტერესოა მუშაობის პროცესი. ალბათ ძალიან ბევრმა დაინახა თავისი თავი იმ ნახატებში, თუნდაც იმ პროცესში, როცა შენ იქ ხარ. საქმე იმაშია, რომ ვერ დაინახა თავისი თავი ძალიან ბევრმა და ძალიან ბევრმა საქმე რა შეიძლება იყოს. იყო ადამიანების კატეგორია, რომლებთანაც ვერც კი ხსნიდი, რაზე ვლაპარაკობდი, განსაკუთრებით მამაკაცები. იყო აგდებული დამოკიდებულება, ცინიკური დამოკიდებულება, რა ქალის პრობლემებზე ლაპარაკი. პრაქტიკულად აზრიც კი არ ქონდა მათთან ლაპარაკს, იმიტომ რომ ისეთი დამოკიდებულებით მოდიოდნენ, რომ სერიოზულ ლაპარაკის საშუალებას არ გაძლებდნენ. იყვნენ გოგონები, არა, იყო კატეგორია, რომელსაც რა თქმა უნდა ესმოდა, რა თქმა უნდა გაიგეს და რა თქმა უნდა რაღაც შეკითხვებით წამოვიდა და ნუ იმაში შევედით, ასე ვთქვათ, პოლემიკაში, მაგრამ უმეტესობა, განსაკუთრებით მამრობით ის კაცის ადამიანები, ძალიან ძალიან ცინიკურად იყვნენ განწყობილი. თუნდაც იმაზე, რომ გოგოები მუშაობდით. ჩეფარული აგრესიის. ეს საქმე რა შეიძლება იცით, ძალიან უკვირდათ, რომ ჯერ ქართველებიც არ ვეგონეთ. უკვირდათ, რომ ქალები, მე და ჩემი მეგობარი, რომელიც პროექტში იყო, ანი კალმახიძე, ერთად მუშაობდით, ანი მეხმარებოდა, ღებავდით კედლებს ქუჩაში. ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ ხო, ქალი როგორ შეიძლება მუშაობდეს ქუჩაში და თუნდაც ღებავდეს, თუნდაც ხატავდეს. თუმეტეს ქალთა პრობლემატიკა. ხო, თუმეტეს ქალთა პრობლემატიკა. ძალიან, ხო, არ მიკვირს პრინციპში ეს მიდგომა, იმიტომ რომ სამწუხაროდ პირველი არ არის და რა ვიცი, ღმერთ მაქნას, რომ ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, აღარ იყოს აქტუალური. ლია, არ შეიძლება არ შევეხო წყალტუბოს თემას, სანამ შენ ამ პროექტებზე იმუშავებდი, ანუ ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებულ პროექტზე, ქალის საჯარო სივრცეში, შენ იმუშავე წყალტუბოში. დიახ. და ასევე ვთხოვ ოპერატორს, რომ ფოტო მასალაც ვნახოთ, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ, სამწუხაროდ მხოლოდ ფოტოებზე შემორჩა ის ნახატი.
საინტერესოა ასევე გაიხსენო წყალტუბოში მუშაობის პროცესები, იმიტომ რომ რამდენად ელოდი, რომ შემდეგ ასე დამთავრდებოდა ეს პროცესი. პრინციპში შეიძლება ქუჩის მხატვრობის ბედი ეგარი, რომ ვიღაცა უნდა ზუსტადაც ვიღაცამ თავის თავი გამოცდილი შენახოს და გააღიზიანოს და ჩვენ ვიცით ბევრი მხატვარი მაგალითად ბენქსი ვიღაცებს აღიზიანებს და შემდეგ შლიან და ძალიანაც კარგი, მაგრამ ნუ თან გულსაწყვეტია. შენი აზრით, ვინ გაღიზიანდებოდა ამ ნახატის გამო და გვითხარი ზოგადად ამ ნახატს? თავიდან მოუყვები, რაშიც იყო საქმე. ეს პროექტი დაფინანსა ქალთა ფონდმა და მე გავაკეთე ორი ნამუშევარი, ერთი ქუთაისში და ერთი წყალტუბოში. ქუთაისში გაპონოვის ქუჩაზე არის დღემდე, საბედნიეროდ ეს ნახატი წარმოიქმნა. თუმცა გული მწყდება, რომ ის რაღაც ის დაუდგეს. კი, მაცივარი, რაღაც ნაყინის მაცივარია ჩადგმული, მაგრამ იმედია ზამთარში. ზამთარში მოხსნიან კი. რა შეიძლება წყალტუბოს, წყალტუბოში დიდი ენთუზიაზმით ვიმუშავე, მოკლედ რაღაც დეტალების დასრულებათ ვერც მოვასწარი და ძალიან გული მწყდება, რომ სრული სახე ნამუშევრის ვერ ნახეს წყალტუბელებმა. შევხვნეთ, ძალიან კარგად მიმიღეს, ასე ვთქვათ. იყო ყველაზე მონუმენტური იყო ეს ნამუშევარი, რაც კი ოდესმე გამიკეთებია ქუჩის მხატვრობაში, მაგრამ იქ იყო პოზიტიურად განწყობილი ადამიანების ნაწილი, მაგრამ ნაწილი უფრო საშუალოზე მაღალი ასაკი. ძალიან გაღიზიანდნენ. აჰა, გაღიზიანდნენ. უფრო გამაგონეს, რომ რა არის ეს? რა არა და ეს ყველა მე მგონი ყველაზე ფერადი ნამუშევარი იყო, რაც კი ოდესმე გამიკეთებია. იყო უბრალოდ გოგონა, რომელსაც მაისურზე ეწერა, რომ ჩვენ შეგვიძლია, ეს ფემინისტური სლოგანი, we can do it. მოდი შენობაც ვახსენოთ, რომელი შენობის კედელზე გაკეთდა. ეს სამხატრო სკოლის შენობა, წყალტუბოს სამხატრო სკოლის შენობა. ანუ იმიტომ ვახსენე, რომ ძალიან ადეკვატური გარემოში გაკეთდა. ადეკვატური გარემო იყო ნამდვილად, ძალიან ხალხმრავალი ადგილი იყო. მაგრამ გავიდა რამდენიმე ხა თვენახევარი სავარაუდოდ და ჩემი მეგობარი მირეკავს, რომ ეს ნამუშევარი აღარ არის. რა თქვი, აღარ არის? მერიასთან, ქალაქის მუნიციპალიტეტთან შეთანხმებული ვიყავით, ყველა მიცოდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კანონის ფარგლებში მოხდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ნამუშევარი წაშალეს. მე მეგობრები მეუბნებოდნენ, რომ უნდა დამეწყო ამაზე პროცესი, მაგრამ შემდეგ თავი შევიკავე, იმიტომ რომ ქუჩის მხატვრობას საერთოდ ვერაფრით ვერ დააძალებ ადამიანებს, რომ ეს აუცილებლად ყოველდღე უნდა უყურონ ამ შენ ნამუშევარს. მე არა მაქვს იმის ამბიცია, რომ რაღაცა ყველასთვის მოსაწონ ნამუშევრებს ვქმნი, რა თქმა უნდა, მათ აქვთ უფლება ეს გადაშალონ და ამის შესაბამისად მე არ გამოვედევნე, ასე ვთქვათ, ამ ნამუშევრებს. ისედაც ვინ გადაშალა, ეს ცოტა ისეთი, არ ვიცი ვინ გადაშალა, ალბათ ისე ვიმ იმ ადამიანების, იმ ტიპის ადამიანებმა, რომლებსაც ეს აღიზიანებდათ, თორე ახალგაზრდებში განწყობა იყო ძალიან კარგი, იქ იღებდნენ სელფებს, სულ ფოტოებს, არ ვიცი, მე მგონია, რომ ესე უბრალო მოქალაქე ამ ყველაფერს. ჩემი აზრით, ამას უბრალო მოქალაქე რა თქმა უნდა, ვიღაც სახელმწიფო მოხელე, ან სახელმწიფო მოხელები, ან რაღაც კულტურის მოღვაწენი და ასე შემდეგ, არ ვიცი. მხატვრებსაც გამოვრიცხავ, ხა წარმოუდგენელია, რომ სამხატვრო სკოლა არც სიმართლე გითხრა, დიდი გამოძიებაც არ ჩამიტარებია, რა თქმა უნდა, მეწყინა. რა თქმა უნდა, გული დამწყდა, ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ, სიცივე იყო, თებერვლის თვეში მუშაობდი. სრულიად ისეთ გარემოში, სადაც მუშაობა პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, გაყინული მუშაობდი, მაგრამ მართლა დიდი სიხარულით მუშაობდი, იმიტომ რომ არ შემიძლია ვაკეთო ის ამხელა კედელს მივადგე და ვაკეთო ისე, რომ არ სიყვარულის გარეშე, აბსოლუტურად შეუძლებელია. მოკლედ, პრინციპში მოსალოდნელიც არის, არა მარტო საქართველოში, ხან დავობრალებთ მარტო გარემოს, ხო, ვიღაც გაღიზიანდა, ფაქტია და ნუ მე თუ კი ვიღაცა გაღიზიანდა, ეს ჩემთვის ისეი თავის სათქმელი თქვა. ესე იგი თავის სათქმელი თქვა. ბევრმა ჩემმა ნახატმა გააღიზიანა საზოგადოება, მაგრამ რა ვქნა, ეხლა გაღიზიანე. ალბათ ეს საჭიროა დღეს, რახან საზოგადოება ღიზიანდება, ესე იგი ჩვენ ამ ასეთ თემებზე უნდა ვიმუშაოთ, უნდა გავაღიზიანოთ, ფაქტს არა ქვა.
ძალიან კარგი და ლიამ, მადი სამომავლო გეგმებსაც ჩვენი საუბრის დასასრულს შევეხოთ. რა გაქვს დაგეგმილი? ალბათ რაღაცებს სიურპრიზად დავტოვებთ კიდეც და წინასწარ არ ვისაუბრებთ, მაგრამ თუ გაქვს ისეთი პროექტი ან იდეის დონეზე ვთქვათ და რომელ ქალაქში? ეხლა მაქვს შეხვედრა დაგეგმილი ერთ-ერთ ავსტრიელ ჟურნალისტთან, ერთ-ერთ რადიოს ავსტრიელ ჟურნალისტთან, რომელსაც რამდენიმე დღეში შევხვდები და აი მე უკვე რაღაც გეგმებზე გვაქვს ლაპარაკი, მაგრამ ჯერჯერობით მე თვითონაც არ ვიცი რა იქნება. დანარჩენი ისეთი რო ვთქვა, რომ ისეთი გეგმა დიდი სიამოვნებით ვიმუშავებ კიდე სხვა ქალაქებშიც იგივე თემებზე და თუნდაც LGBT თემებზე, street art-ს გულისხმობ რეგიონებში, დიდი სიამოვნებით ვიმუშავებ. თუკი რომელიმე ფონდი, რა თქმა უნდა, ამის ფინანსებით დამეხმარება, იმიტომ რომ შეუძლებელია ფინანსების გარეშე ამის გაკეთება და ამაზე ვფიქრობ, თუკი რომელიმე ფონდი ამას გაუწევს მხარდაჭერას, სიამოვნებით ვიმუშავებ ისევ რეგიონებში. და ასევე ვფიქრობ, რომ თუკი მე გავაგრძელებ street art-ს რეგიონებში, აუცილებლად თითო დისკუსიაც უნდა გავაკეთო ამ თემებზე, იმიტომ რომ მარტო ნახატი, ანუ კი ნახატი რა თქმა უნდა მუშაობს, მაგრამ ის რომ რატო ჩამოვედი, რატო გავაკეთე ეს ნახატი და ასე შემდეგ, სასურველი იქნება თუნდაც ღია გარემოში, თუნდაც იმ ადამიანებთან, ვინც იქ გამოივლის და დაინტერესდება, ერთი დისკუსია გავაკეთო, ეს იქნება დამკარი. თან ხო იცი როგორი კითხვები აწუხებთ ხოლმე, ვინ გაფინანსებს? ხო, ეს კი. ჩვენ ამერიკის მოგზავნილი ხარ. აი, ეს სხვათა შორის ძალიან საშიში თემა იყო. გამდენიმეს პასუხიც არ გავეცი, უთხარი რომ არავინაც არ ფინანსებს, იმიტომ რომ ამერიკის ხსენება რაღაცნაირად დემონიზებული შემოგზავნილი ხარ და მათ პრობლემებზე კი არ ხატავ. ხო, არამე რაღაცა იქ რაღაცა არსებობს სხვა ის ბოროტი ძალა. წარმატებებს გისურვებია. დიდი მადლობა. სულით და გულით და ძალიან მიხარია ყველა სიახლე. მოდი აღნიშნოთ ისიც, რომ გერმანიაში ქონდა. კი, გერმანიაში ქონდა. და პირველი, ასე ვთქვათ, გარღვევა იყო ამ ჩაკეტილი სივრცის შენთვის და კიდევ ბევრს გისურვებ. დიდი მადლობა. და წარმატებები. ლია უკლება იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მხატვარი. კიდევ ერთხელ მადლობა მას სტუმრობისათვის. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა და მე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.